ფასადზე გავრცელდება. შემოშეებული ჩვენს მიერ შემოთავაზებული ტერმინებს გამოვიყენებ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა სამოქალაქო ორგანიზაციებთან, ბიბშელოთ ერთად ფორმატის ფარგლებში. არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად CESCOM განიხილა დადგენილების პროექტი, რომელიც შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციის შენობებში შესვლა გამოსვლის, ასევე გადაადგილების, სანიტარულ-ჰიგიენური წესების დაცვას პანდემიის პირობებში. იყო მნიშვნელოვანი მოსაზრებები, მათ შორის სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოდან იყო წარმოდგენილი გარკვეული წინადადებები, რომლებიც ნამდვილად გაზიარებულია ამ ეტაპისთვის და შესაბამისად საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო წარმატებული და ცენტრალური საარჩევნო კომისია სწორედ ამ კონსულტაციების შემდეგ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც იქნება დაცული პანდემიის პირობებში საარჩევნო ადმინისტრაციებში ფუნქციონირებისთვის.